მოგესალმებით, ტია ჯიზე. რიანა მონაზონის ფორმაში და ფოტოსესია ჟურნალის გარეკანისთვის. რიანა ჟურნალ ინტერვიუს ახალი ნომრის გარეკანის გმირი გახდა, რომელზეც მონაზონის იმიჯით გამოჩნდა და ინტერვიუ ჩაწერა მის ყოფილ სტილისტ მელ ოტენბერგთან. მომღერალმა ისაუბრა ბავშვობის აღზრდაზე, ასაპროკისთან ურთიერთობაზე და პლასტიკური ქირურგიასთან დაკავშირებულ გეგმებზე. საგაზაფხულო ნომრისთვის მომღერალი პოზირებდა მოდის ფოტოგრაფის ნადია ლი კოენის წინაშე, რომელიც ცნობილია მიუ მიუსთან, ასაპროკისთან და კიმ კარდაშიანთან თანამშრომლობით. გადაღებისთვის ვარსკვლავმა მოირგო დიორიდან, ბოტეგა ვენეტადან, ლორო პიანადან შერჩეული სამოსი. მომღერალმა, რომელიც ბევრისთვის სტილის ხატია, აღიარა, რომ ყოველთვის არ ფიქრობს თავის სამოსზე, პირველ რიგში კომფორტზე ზრუნავს და თავს ზარმაც დედას უწოდებს ტანსაცმის არჩევის მხრივ. მეტი დროს ვატარე ბავშვობის ჩაცმაზე და შემდეგ ვფიქრობ, რა იქნება ყველაზე კომფორტული სამოსი მათთვის. რიანასა და ასაბროკის ოჯახში რეპერი უფრო მეტად ზრუნავს საკუთარ გარეგნობაზე, რაც საყვარელ ადამიანს ყოველთვის ლამაზად აჩენს. ამ კაცის გვერდით თავს ზარმაცად ვგრძნობ, ჩანდება მის ასისტენტს ვგავარ. თვითმფრინავში სპორტულ ხარვალში ხომ უნდა ვიყო და მას სურს ბოტეგა ვენეტას კოსტიუმში გამოეწყოს. 36 წლის ვარსკვლავმა აღნიშნა, რომ ის და რეპერი ძალიან დიდი ხანია იცნობენ და ცხოვრების სხვადასხვა მომენტში და სხვა ადამიანებთან ურთიერთობაში ნახულობდნენ ერთმანეთს და მხოლოდ თანდათან მიხვდნენ, რომ მზად იყვნენ ერთად ყოფნისთვის. ვიცოდით, რა შეგვეძლო და რა უბედურება შეგვეძლო ერთმანეთის ცხოვრებაში შეგვეტანა. გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი სიახლეები.